აბა მეოთხე თუ იქნება ვაწაძე ერთ-ერთი პირველი შეხება ბურთან დავითაშვილი რადროული გამორთმევა იყო ბურთის პასიც იკითხებოდა არა მეოთხე მეოთხე და რა ლამაზია ზურიკომაც გაიტანა ესეც რაიან გიგზის სტილში აღნიშნული გოლი და არა მხოლოდ გიგზის ფან სექტორთან უმალ კარგი იყო დავითაშვილი როგორი იგრძნო მომენტი როგორ იგრძნო მომენტი ერთი და ამ კუთხით უნდა ვთქვათ ის რომ თანა გუნდელს დაასწრო ბურთზე თამაში და შემდგომ გადაწყვიტა